პეპე სახლის პოლზე ცხოვრობდა. გამარჯობა, ბავშვებო. მე ვარ ძიმილი პეპე. გამარჯობა. მე ვარ პეპეს მამა. პაპა პატარა პეპეს უყვარდა ამას პეპეზე. თელაფანი პანდრეზე. პეპეს პაპის ამბები ძალიან უყვარდა. ერთხელ პეპე მოსწავლეს ის მარინა. იქონ ზვის სანაპიროზე იყო. სანაპიროზე არ იყო პინგვინი. სანაპიროზე არ იყო პინგვინი. სანაპიროზე იყო პალმები და ქვიშა. უცხო პეპესთან პატარა პეპინო მოხვდა. ის დაბით ზვიზე დაასწრა. შემდეგ ერაფა უცხო პეპემ. პაპა მიანმო შენზე. მაშინ ეძინა. ელან პეპეს დაუშინა და დაფინა. ეს პეპელა. პეპელა ჯერია და დაფინა. პეპემ დაფინა. მანდოესმა. პინგ-პონგ, პინგ-პონგ. სელაპინა. ანდა პატარა ხუთი თამაშობდა. შენ ანდა ხარ, შენ სელა. პაპა მიანგო თქვენზე, მაშინ ვაგიცა. თემას და პანდა გაუშინა და თამაში გააკეთა. ეს სელაპი და პანდა. სელაპი სვიგინა და თევზი უყვარს. ანდა მე გავს, მაგრამ პინგვინი არ არის. პატარა დაკია და ბოთლებს ჭამს. პეპემ გზა განა. უცებ სანაპიროზე სპილო დაინახა. პეპემ სპილო ვერ იცნო. უი, შენ ვიხარ? კითხა პეპემ. მე სპილო ვარ. სპილო? მე არ გიცნო. პაპას კითხავ შენზე. ეს კამოა. პაპა, პაპა, სპილოზე მომიყრი რა. სპილი. სპილოზე? ანუ, მოგიყვარდი სპილოზე. პაპა ნახა, პეპე მხოლოდ სიზმარში თბილი ქვეყნის ცხოველები. მარია. იმიტომ რომ ჩრდილოეთ პოლზე არ არიან ცხოველები, რომლებსაც სითბო უყვართ. რომელი ცხოველები იყვნენ ეკუბი? პეპლები, სელაპი, პანდა, სპილო. კი ბატონო. და სპილოზე ვასიტი, ბოლოს ესე დამთავრდა ჩვენი ნაწარმოები, რომ სპილო არისო. როგორია სპილო? დიდი. დიდი ცხორთუმია. ცხორთუმია. ცხორთუმს მეორე ნაირად სპილოსთვის რა ფუნქციაა? სპილია. კიდე საცხოვრობს სპილო? სპილქვეყნებში. აფრიკაში და ჩრდილოეთ. ინდია. ინდოეთში ბატონო. გიბატონო. თუ გინახავთ სპილოს ადგეს? სოპარში. სოპარში გინახავთ? აი ლუკის უნდა რაღაც ის გინახავთ. სოპარში გინახავთ სპილო? როგორი ცხოველია სპილო? ცხოველი ცხოველია თუ? ორი. აბა შენ რა სიტყვია სანდრო? ინდოეთში როგორი სპილოები ოფე რამაზე კაცო? ინდოეთში არის ეს პილოები, რომელიც შეიძლება რომ მოითვენიერო და აფრიკაში ისეთები არიან, ველურები არიან და ვერ მოითვენიერო. თუ ამის კი ბატონო, აფრიკაში სპილოს ცხოვრები ზოგადში რა არის? მაგას ვოლიერი. აფრიკა სპილოს ვოლიერი. ვოლიერი. ვიცი ყველა ბავშვებო სპილო? ბალახებით, ხილით, ფოთლებით. პინგვინმა პეპე, პინგვინი პეპე იმიტომ ავარ შეეთ, რომ ცხელ ქვეყნებში იმოგზაურა და გაიცნო სხვა ცხოველები. ვიკითხოთ ბევრი წიგნები, მაგრამ ბევრ საინტერესო ამბებს გავიკითხოთ.